ფასკუნც ხედავ ძეგლს მთის წვერს სოფელია ძველის ძველს ცის მახლობლად გეგონება ხალხი ცხოვრობს დიდ ღრუბელს ის ფასკუნჯი გაცოცხლდება მხოლოდ მაშინ როცა ჭირი დაატყდება სოფლის ბედს უი ხო სოფელს ქვია წერულა სადაც გმირი მეომარი დაბადებულა მისი სახელია ლომაური ცვატა სადაც დაუდგია ფეხი სულ ბუნება აყვავებულა წინაპრებმა დაუტოვეს ჯადოს ნური ხმალი ცვატას ხმალი მხოლოდ ცვატას სია მხოლოდ ცვატას ხატავს დამახულით ნებისმიერ ურჩხულს დამარცხეთ ცვატა თავის ხმალთან ერთად ყველას გადაარჩენს ახლა იჯდა ხიძირში და გახურებდა მთებს როცა ამ დროს ცვატას უკმრება სხვა სოფლის მაცნე და გუხმარე გოლიათმა შეუტია ჩვენ სოფელს მხოლოდ ჩვენ ხარ ვინც მოერევა და დაამარცხებ დევს ჩაიცინა მეომარმა რა თქმა უნდა წამოყვები დავამარცხებ დევს შემოიგდო ჯადოსნური ხანჯალი და გაეშურა თითქოს კავდეს მოკაშკაშე და მომცინარე მზეს ქვეყანა სადაც მზე არანათებს სადაც ვერ გაარჩევ ღამე სადაც უდღეს სადაც ყვავილი ერთი წამითაც ვერ ძლებს უნდა ცოტაც ხმალი რომ ჩაიგდო ქვეყნის მართველს ასი ათას მეომარს ომისთვის გამოიწევს და მე ხმარე ცოტას ხმალი მინდა ჩავიგდო ხელთ წამომხევით წვერულისკენ დავადგეთ გზას იმდენი ვარ ცოტაც ყივერას დროს დაგვამარცხე ხოდა გაუდგნენ გზას მთებისკენ გაუდგნენ გზას იარეს გადაზღვები დაბანაკნენ წვერულას თან ხვალ დავადგები ცოტას წავართმოთ ხმალს და თავს წავაჭრი და გაუდგნენ კიცაც ოდავ სიქვეს აფლავს ეს გაიგო წვერულას მაცნე გამიიტანა სოფელში ამბავი მაშინვე დავლეს ხელიდან საცმელს ყველა მოამზადა თავისი აბჯარი მეომარი ერთი მეომარი ორი მეომარი სამი ათასამდე ქალი კაცი ყველა ბრძოლის ველისაკენ დაიგზადა სიმამაცის ხმობა ყველას ქონდა ცამდე მარჯვნიდან მარცხნიდან შუისკენ მიდიან შერკინებიან ბრძოლის ველზე ასი ათასი ამ ტრის ჯარი მინდორზე სამი ათასი კი წვერულას კენავა პირველი ხმის მოქნევა იყო მტრის კაცი გდია სისხლიანი ძის ბალახზე კანარი ხევენ წვერულისანები შიში არეთყობა თუ ელავთ თვალები მაგრამ სამწუხაროდ მტერი ხომ მეტია უკვე ათასი კაცი მოკლეს მათ არავის ინდობენ არ ერიდებიან იგებენ ბრძოლას ისხლი უდგათ სხვათ ათასი სულიათ სად ტერს ჯარი არ ელევა იმედიც გადაიწურა და აღარ იციან რა ქნან სისხლი მინდორზე მტრების სვავები სისხლი მინდორზე და მტრების სვავები ვით ცოტას ეძებენ ეძებენ ხმალს ქვეყნის მართველი გზად ყველას კლავს ვინც მას არ ეტყვის სად არის ცოტა გულში ბოღმა აქვს და გულის ფარს ხელში დაიჭრეს წვერულას მეომარს სად არის ცოტა ლომაური მითხარი თორემ მოგაჭრი თავს ჩაიცინებს მეომარი სიხარული ეტყობოდა ხმაზე გაიხედე გორაკისკენ მინდა გადგათ თავზე სენზია მხედრებული გორაკზე დგას და გახურებს მტერს თავის არწივის თვალებით მოარწყამს მათრახს ცხენს გაეთანება ის ბრძოლის ველისაკენ და შევარდებაში ისეთი ჩქარია თვალებიც კი ვერიჭერს ვეღარ ხედავ ის უტრები ვერაფერს ფაერიდან გამოჩნდება ზემოთ ერთი ხმის მოკნევით ას კაცაში ბუზებივით მოიგდეთ თავს ძალას არ ატანს გასართობად მტერს მტვერივით სულცაში ფანტას მაშინ გაიქცევა ყველა როცა მიხვდებიან შებძოლებას ასისმ რომ ცოტა ლომაურთან არაც გახსოვს ფასკუნჯის ძეგლზე რომ წინათ გითხარი გაიღვიძებს როცა ჭრი დაატყდება სოფელს ახლა გაახლა თვალი მკვდარი ვინც არის თავიდან და ბადა მოავლინა წუთის სოფელს უფრას გაშლიან და აღნიშნავენ გამარჯვებას ყველა ცოტას ლოცავს უზიარებენ მას გრძნობებს ცოტა ყველას დაამარცხებს ვინც კი სოფელში შემოჭრას მოინდომებს